ჩვენ საკუთარ სახლში რომ გადავედით, სკოლა მქონდა დამთავრებული ზუსტად ახლა და ჩემ მშობლებს ეგონათ, ახსოვდათ რა სკოლის პერიოდში რამხელა ადგილს იკავებდა ჩემი ნაწერები, ჩემი კონსპექტები, რა მართლა ყუთები რო ივსებოდა ჩემი ბრაილის ნაწერებით, მიყიდეს უზარმაზარი კარადისოდენა მაგიდა, რომ ეხა იფიქრეს, რომ ახან უნივერსიტეტში ჩააბარებს, კიდევ უფრო მეტი საწერი ექნება და კიდევ უფრო მეტ მასალას შეაგროვებს. Მაგრამ ნურას უკაცრავად მთელი ჩემი სასწავლო მასალები, კონსპექტები, ჩემი პირადი ნაწერები, ბლოგები და მოსაზრებები აი ამ პატარა კოლოფმა ძალიან კარგად დაიტია. კომპიუტერი სკოლაში ყოფნისასაც მქონდა, პირველად მეათე კლასში მივიღე, როდესაც ცხრა კლასის წარჩინებით დასრულებისთვის, თუმცა მაშინ მხოლოდ წიგნების მოსასმენად ვიყენებდი აუდიო დისკებზე. Როდესაც ბეჭდვას სწავლობდი სკოლაში, წერდი და მინდოდა დამეწერა წიგნი გოგონაზე, რომელიც ქუჩაში მოწყალებას ითხოვდა, მზრუნველობა მოკლებული იყო, მაგრამ ყველაფერს მიაღწია, უნივერსიტეტიც დაამთავრა და თავისი პროფესიაც შეიძინა და ჰქონდა. Და დღემდე ხინჯად მაქვს, რომ ის წიგნი ვერ დავწერე და ვერ დავამთავრე. Მაგრამ კომპიუტერი რაც სკოლა დავამთავრე, აი ეს პატარა კოლოფი ჩემი სხეულის ნაწილი გახდა ერთგვარი. ყველაფერს ამით ვაკეთებ. დავალებებს წერდი, მასალას გვეცნობოდი, წიგნებს ვუსმენდი, სტატიებს ვთარგმნიდი. Და ასევე მხატვრულ ლიტერატურასაც, მათ შორის, რომელიც სხვა შორის უსინათლოთა კავშირის ერთ-ერთმა აქტივისტმა, რომ გამოაქვეყნა ვებსაიტზე კავშირის მიერ გახმოვანებული ლიტერატურა, რომ ყველას ნებისმიერ რეგიონში, უშუალოდ თბილისის, ანუ უსინათლოთა კავშირის და უსინათლოთა სკოლის ბიბლიოთეკებში მიუსვლელად შეძლებოდა პირდაპირ სახლიდან გაუსვლელად და სადმე წასვლის გარეშე წიგნები მიეღო და ხელი რომ იწვდომოდა, შემდეგ რამდენიმე გამომცემლობამ პრობლემა შეუქმნა და საავტორო უფლებების და ინტელექტუალური საკუთრების გამო და აღება მოუწიათ ამ ინფორმაციის. კომპიუტერით ყველაფერს იმიტომ ვაკეთებ, რომ ეს არის სხვა ადამიანებისთვის და ყველასთვის მისაღები კომუნიკაციის ფორმის საშუალება ჩემთვის, ანუ ის, რომ ვერ კომუნიკაციო ყველას ბრტყელი შრიფტით. CV დავწერო, აპლიკაციები შევავსო, ჩემი აზრი გამოვთქვა, იმიტომ რომ ბრაილი მხედველთა კი არა, უსინათლოთა 90%-მა არ იცის საქართველოში უსინათლოთა კავშირის მიახლოებითი მონაცემებით. Ამ კომპიუტერით ვუერთდები და ვუკავშირდები სამყაროს და ვიღებ გამოხმაურებას, მაგალითად Facebook-ზე ჩემი ერთ დაპოსტილი და გამოქვეყნებული მერიისადმი მიმართვა, ნახეს შემდეგ ძალიან მალევე ჟურნალისტებმა და დამიკავშირდნენ, დაინტერესდნენ იმ კონკრეტული საკითხით. Ამის გამო ძალიან ხშირად ვიყენებ და როგორც მოსასმენად მასალების ლიტერატურის სასწავლო, ასევე Google-ის საძიებო სისტემას, ელფოსტას და ასე შემდეგ. Facebook-ზე ადამიანები იმდენად ისე ვიყენებ, რომ ხანდახან მიწევს ხოლმე მტკიცება, რომ ვერ ხედავ და არ ჯერათ უცნობებს. Შემიძლია მოწონებაც პოსტების გამოქვეყნება, პირადში მიწერა და კომენტარება, გაზიარება, ჯგუფების ადმინისტრატორობა. Ეს ასევე საშუალებას მაძლევს, რადგანაც გადაადგილებაში სხვა ადამიანებზე ვარ დამოკიდებული, რომ ჩემი ხმა ამის მიუხედავად დამოუკიდებლად მივაწვდინო საზოგადოებას, მაშინ როდესაც მჭირდება მე პირადად. შეშიმო პირები არიან ზოგი ისეთი, რომელსაც მაგალითად ხელის გამოყენებაც უჭირს, მაგრამ დისტანციურად დიზაინერებადაც მუშაობენ, ვებ დიზაინერებად, IT სპეციალისტებად და ასე შემდეგ. ეხა ისიც საკითხავია, ხო რამდენად კარგია, როდესაც გარემ, ასე ვთქვათ, სახლში დარჩენას და გარეთ გასვლის დემოტივირებას გიკეთებს ინტერნეტი შეშემო პირს, მაგრამ გარდამავალ პერიოდში, სანამ სრული და უნივერსალური მისაწვდომობა არ გვაქვს და ვერ მივაღწიეთ, ეს ნამდვილად საშუალებაა ჩვენთვის, რომ ჩვენი ხმა მივაწოდოთ სამყაროს. მათ შორის Facebook-ზე მარტივია ჩვენთვის ადამიანების ამოცნობა,
ყველა აკაუნტს სახელი ქვია და მათ ვიცნობ მათი პოსტებიდან და მოსაზრებებიდან გამომდინარე და ვიდეოებიდან. მაშინ როდესაც რეალურ ცხოვრებაში ადამიანები ძალიან ხშირად ისე მესაუბრებიან, რომ თავს არ წარადგენენ და მე ერთი მოსმენით და ერთი ხმის გაგონებით ვერ ვიმახსოვებ მათ ხმას და ვერ ვცნობ და მიჭირს ხოლმე გარკვევა თუ ვის ვესაუბრები. Ასევე ძალიან გამოწვევა არის ჩემთვის, სუსტი ხმა მაქვს და როდესაც დისკუსია და ყველა ერთმანეთს აწყვეტინებს, მიჭირს ხოლმე რომ ისეთ დროს დავაღო პირი და ხელი ავწიო, როდესაც ჩემკენი ხედებიან და მივაწვდინო ხმა და მივახვედრო რომ რაღაცის თქმა მინდა. რაც Facebook-ში და სოცქსელში და ზოგადად ინტერნეტში არ არის პრობლემა, აუჩქარებლად რატემშიც გინდა, შეგიძლია დაწერო და გამოთქვა შენი აზრი. Ასევე, მაგრამ გამოწვევებით ძალიან ბევრი გვაქვს ჩემი გამხოვანებელი პროგრამა, რომელიც რობოტის ხმით, ესე ვთქვათ, ახმოვანებს ამ მასალას, ვერ ახმოვანებს დასკანირებულ მასალას, ასევე გრაფიკას, გვიჭირს დასაწკაპებელი ღილაკების ნავიგაცია, რასაც კლავიატურით ვთქვათ, ვერ ვაკეთებთ. Ასევე რაღაცები უფრო ნელა გამომდის, იმიტომ რომ მხედველისგან განსხვავებით, რომ ეს მთლიანად ეკრანს გადახედავს და ერთდროულად ყველა საგანს და ყველა ჩამონათვალში არსებულ ერთეულს მოიცავს, მე თითოეული უნდა მოვისმინო ცალ-ცალკე, ეს ისრების ღილაკებს უნდა დავაჭირო, მიუყვე და ესე გავიგო რა მჭირდება კონკრეტულად. Ასევე სხვადასხვა ცვლილებებით პრობლემებს მიქმნის და სტრესულია ძალიან, თუნდაც მცირედი. მაგალითად, ამ ბოლო დროს რაღაც ამერია და ქართულად ბეჭვდისას ყოველი ასოს წინ ეს პროგრამა მეუბნება Georgian, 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 Georgian და ეს სტრაფად ბეჭდა, პრაქტიკულად არ მესმის რას ვწერ. Და გადახედვა მიწევს ძალიან აქტიურად და ბევრ შეცდომასაც ვუშვებ ამის გამო. Რაღაც რამდენიმე ხნის წინ Facebook-ზე პრობლემა შემექნა და მოითხოვდა ჩემგან, მოკლედ რომ აღვედგინა პაროლი, მოითხოვდა რომ გამოიტანა სურათები და სურათებზე ასახული მეგობრები ამომეცნო. Რაც რა თქმა უნდა ფიზიკურად არ შემეძლო, ოჯახშიც ბევრი არავინ არ იცნობს ჩემს ბევრ მეგობარს. Ასევე ძალიან მძიმედ გადავიტანე, როდესაც ერთხელ შეცდომით დაიბლოკა ჩემი რამდენიმე პოსტი და მის აღდგენაც ძალიან დიდი დრო წამართვა. Ამით იმის თქმა მინდა, რომ ერთის მხრივ მართალია ტექნოლოგიებმა ჩვენ გაგვათანაბრა, მათ შორის შეშიმოპირები და გარკვეული ზღვრები წაშალა, თუმცა მეორე მხრივ ამ სხვადასხვა ჯგუფების საჭიროებები გახადა უფრო შეუმჩნეველი. Იმიტომ რომ ყველა ამბობს, რომ ხო მიყენებ კომპიუტერს, ესე იგი ის რაღაცა შეგიძლია დაუშვათ. Ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ჯგუფებზე და ამ ყველა ჯგუფის საჭიროებებზე ვიმუშაოთ და კონცენტრირდეთ და არ დავიკრიბოთ გულზე ხელი და მარტო წარმატებებით არ დავტკბეთ. Და ბოლოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დაუბრუნდები იმას, რაც მე თავში ვთქვი, მე რატომ დავიწყე კომპიუტერის გამოყენება სკოლის შემდეგ რეალურად? იმიტომ რომ მასწავლეს. Ჯერ თავისუფალ უნივერსიტეტში ჩავაბარე, მასწავლეს რაღაცები, შემდეგ აი ჩვენმა წამყვანმა ნინუცა ნანიტაშვილმაც ბევრი რაღაცები ამიხსნა და ამის გამო შევძელი მე ამის გამოყენება. შესაბამისად, თუ ჩვენ არ ვიმუშავებთ ჩუმად და დავხვეწთ რაღაცას, მაგრამ ინფორმაციას არ გავავრცელებთ და არ ვასწავლით სხვა ადამიანებს, ძალიან ცოტა თუ იხეირებს ამ ნამუშევარით და ამ პროგრესით. Da bolos kalta mimart chven dgevandeli ghonizdzeba kalta da genderul tanastsorobas ekheba da zalyan unda davamato ekspronta dis ro ქალების ტექნოლოგიებიდან ჩამოშორება სტერეოტიპით, რომ ქალების შესაბამისად და საკმარისად ნიჭიერები და ინტელექტუალურები არ არიან. ასევე მამაკაცებსაც ირიბად, ძალიან ბევრ მამაკაცებსაც აშორებს ამ სფეროს. იმიტომ რომ ისინი თვლიან, რომ ამ სფეროში მოღვაწეობა სჭირდება გენიოსობა, სჭირდება ძალიან ბევრი სწავლა და გონიათ, რომ სხვა პროფესიას თუ აერჩივენ, ნაკლები სწავლა და ნაკლები რომ ზალისხმევა დაჭირდებათ და შესაბამისად ამ სფერო ბევრ ადამიანს კარგავს, როგორც ქალს, ისე მამაკაცს ამის ხარჯზე. ასევე იმის გამო, რომ ქალები საუკუნეების განმავლობაში ვიყავით აღზრდილები ისე, რომ უნდა ყოფილიყავით თავმდაბლები, უნდა დაგვეხარა თავი,
და ასე შემდეგ, რაც ძალიან კარგია ზოგ შემთხვევაში, შემგუებლობა და ცვლილების მიმღებლობას ძალიან ზრდის. Და სწორედ ეს ხდის ქალებს ძალიან მოქნილებს ტექნოლოგიებთან მიმართებაში და მართლაც დიდ პოტენციალს აძლევს მათ განვითარებას და მსოფლიოს ტექნოლოგიური პროგრესისადმი დიდი წვლილი შეტანას. დიდი მადლობა.